გამარჯობა. მოკლედ ქოცებს ხუაკ თავის საარჩევნო კამპანია დაწყებული და ხო თამაშობენ ახლა დემოკრატიობანას და ეს თავის მომღერლები რო ყავს და რაღაც რაღაცებს რო ვითომ თითქოს გალობენ იქ ქოცების სადიდებლად. ეს ვიღაცა ბუზალაძე რო არის რა, ნახევრად ჩაუცმელი რაღაცა მარაზმი. გამოვიდა და ქოცების ხარდამჭერ აქციაზე, ნუ ახლა მაგის სიმღერას არ შევაფასებ, ყველას თავისი გემოვნება აქვს, მაგრამ ესეთი რაღაცა წამოაყროყინა, რომ ესაო რა ქვია, ყველგან მიხარიაო, სიმღერაო, სადაცო მშვიდობაო და ომი არ არისო. ერთი ამ ატეხილზუკნას ვინმე გოდრით ყლე დააყარეთ თავზე, იქნება დამშვიდდეს. მაგას ეს პრეტენზიები რო აქვს ერის მომღერალი როა და ერის სახის წამდგენი როა და ერის გადამრჩენელი როა და ვაიმე მაგი რო არ ყოფილიყო საქართველოს, ვინ გააცნობდა ამერიკას და ევროპას. ცოტა გამოფხიზდი რა, შეკუტუდე და კაცო. ცოტა გამოფხიზლდი. თუ რა უნდა ჩაგაყოფიონ იმუნიტაზში თავი, სადაც ქართული საზოგადოება ცხოვრობს და უნდა გამოგიყვანონ გამოსაფხიზლებლით. ეს გამოვიდა ახალი ქოცების ლელა წურწუმია. ამოვიდა რა აქ ბიჭო, ყველგან ამოვიდა ესეთი თამაში და ესეთი მასხარაობა. აი ესე ჯერ უნიჭოთ გააკეთებენ, ვითომ საზოგადოდ, ვითომ მომღერალს, ვითომ ტიპს. და მერე გამოდიან და აქ თავიანთ პროპაგანდისტულ სპერმას ავრცელებენ საზოგადოებაში რა. მეტი რა კომენტარი უნდა გავაკეთო მაგის ნათქვამ, საერთოდ რა კომენტარის ღირსად ეგღირს. წავიდეს და ეგ ტრაკები აკვიზინოს და იმას ქნას უშიშროების მეთოდით ის PR იკეთოს. რომერემ ქოცები გააპრავს. ხო გამოჩდა. თურმე რატო ლობირებდნენ ასე ძალიან სერიოზულად რა ამ უნიჭო დებილს. და რატო ხდებოდა ეგრეთ წოდებული ჰაიპი მისი ვიდეოებს? იმიტომ რომ მერე ქოცებს ეხმარათ რა ეს წინა საარჩევნო. ხა ღერის თურმე მშვიდობა ერში და კაცო აშენებულია ქვეყანა ეგერ ზუგდიდში უზარმაზარ გაჭირვებაში ორი ტყუპი ჩაიწვა და მშვიდობა ეს მღერისაც. არანაირი პრობლემაა, ხალხს არ უჭირს. კიდე იმღერებს გააგრძელებს ასე გალობას, ოღონდ ქართული ოცნება იყოს სათავეში. ანუ ესეთები უნდა გამოიყვანო და საჯაროდ უნდა მოუტყნა დედის ტრაკი. ხალხა დრო ვარგოდეთ რა. მე არ ვიცი ახლა ვისაც ქსიამოვნებთ ამის სიმღერა უსმინეთ, მაგრამ აი საბოლოო ჯამში როგორ ვოკალს წევს, პოლიტიკურ ვოკალს წევს, ხო უყურებ. აი ამას ემსახურებიან საქართველოში ეგრეთ წოდებული ხელოვნების წარმომადგენლები და სინამდვილეში რა არის, კაგების დროს რო იყო წითელი ინტელიგენცია. აი მისი ტრავერსული ვარიანტია ქართულ ოცნება შექმნილი და ნაცებსაც. არ დავასახელებ ახლა ნიაზ დიასამიძეები და წვიმის მუსიკოსები რო ყავდა სააკაშვილს, თავიანთ ივენთებზე რომ მღეროდა, ხო. აი ესენი არიან ესენი. მე ამაჩი კულტურას ვერ უყურებ და პატრიოტიზმს მითუმეტეს. და რა თქვა მე არის რა, ბევრი ბუზი ბზუისო, მაგრამ ფუტკართან ყველა ტყუისო, ხო და იბზუილოს კაცო ამ ბუზალაძემ და გახდეს ისა ქოცების აკაპელა და იყოს და უგალობოს რა. იმ რეალობას ხო ვერ შეცვლის ქვეყანაში, რაც ქოცებმა შექმნეს და ტოტალური შიმშილი, ტოტალური გაჭირვება და უზარმაზარი გადინება საქართველოს მოქალაქეების. 2,800,000 ემიგრანტი ყავს უკვე ქვეყანას დევნილი და გაუბედურებული. ამან ირბინოს ამ მოტყუებული ხალხის ხარჯზე და აკეთოს პროპაგანდა ბიძინა ივანიშვილის ქართული ოცნების და იყოს და ჩადგეს მათ სამსახურში. ერთ კიდევ ერთი უნიჭო ტიპი ყავს ქართულ ოცნებას თავის პიარში და ესე მიემატება რა იმ მოჭიდავეების და იმგენის და იმგენის რიგს, ვინც სახელისუფლებო პოზიციებიდან საკუთარ ხალხს ატყუებს. ეგრეა და ეგრეა.